ჩვენი დროების გელათის მდგომარეობა. ქართული ოცნების საქმის ხარისხის სიმბოლო. დროების ერთგულმა მაყურებელმა დეტალურად იცის ბოლო თვეების განმავლობაში ქართველებისთვის გამორჩეულად საამაყო და მნიშვნელოვანი ტაძრის გასაჭირი, რომელიც არ მთავრდება და დროები, თუმცა არ ვიცით რამდენად ეფექტურ გამოსავლად, ტაძარს თუნუქით გადახურვა მიუჩნევიათ. არადა დაიხარჯა ბევრი ფული და დრო, თუმცა ფულსაც აღარ აქვს მნიშვნელობა, პრობლემა ისაა, რომ ის ზიანი, რაც გელათს ადგება, ვერცერთ ფულად მოცემულობაში ვერ გამოიხატება. ამ თემაზე მომუშავე დროების ჟურნალისტი ახლა გელათის ეზოდან გვერთვება და გვეტყვის და რაც თავარია გვაჩვენებს, რა მდგომარეობაშია ქართული ხუროთმოძღვრების შედევრი, რომელმაც საუკუნეებს გაუძლო და რომლის ფრესკებიც უხარისხო რესტავრაციას და საერთო გულგრილობას ეწირება. სესილი ბოჭოიძე ქუთაისიდან გვერთვება. სესილი, გისმენთ. მოგესალმებით. გელათიდან დროება მოიპოვა დროებითი გადახურვის დოკუმენტი, რომლის მიხედვითაც ხორციელდება აქ სამუშაოები. ამ დოკუმენტიდან ნათლად ჩანს, რომ სააგენტო და შემსრულებელი კომპანია ირჩევენ საკმაოდ მარტივ და არასაიმედო გზას. მევიტყოდი უმნიშვნელოვანესი პრობლემის მოსაგვარებლად. ისინი ამბობენ, რომ ფინანსური რესურსის დაზოგვის მიზნით. მე შეგახსენებთ, რომ გელათის რეაბილიტაციაზე 7 წელი და 5 მილიონ ლარამდე არის დახარჯული. მე ახლა შემიძლია წაგიკითხოთ ამონარიდი ამ დოკუმენტიდან. აღსანიშნავია, რომ პროექტით წარმოდგენილი გადახურვის მეთოდი გარანტირებულად 100%-ით ვერ უზრუნველყოფს კრამიტის და კედლის შეპირისპირების ადგილების და სხვა შვეულების კვანძების გარანტირებულ დაცვას მოსალოდნელი ნალექებისგან, თუმცა უკვე მნიშვნელოვან როლს შეასრულებს პრევენციის თვალსაზრისით. ჩნდება კითხვა, როგორ დაამტკიცეს ის პროექტი, რომელიც 100%-ით ვერ უზრუნველყოფს მე-12 საუკუნის ტაძრის დაცვას ნალექისგან. ჩემს გვერდით ახლა იმყოფება არასამთავრობო ორგანიზაცია ევროპა ჩვენი სახლიას დამფუძნებელი თორნიკე ბარათაშვილი. სწორედ თორნიკეს აქტიურობის შედეგად ვიღებთ ჩვენ მედია და შესაბამისად შემდეგ საზოგადოება გელათის მონასტერთან დაკავშირებულ ყოველდღიურ სიახლეებს და სწორედ თორნიკეს ფოტოთი გახდა ცნობილი ორი დღის წინ თუნუქის ფირფიტების დაფარება ღვთისმშობლის მთავარ ტაძარზე. საკმაოდ სავალალო ვითარება არის აქ თორნიკე, ცუდი სანახავია გელათი ამ მდგომარეობაში. მოგვიყევი უფრო კონკრეტულად, რა ხდება და რა პროცესებთან გვაქვს საქმე? შენ საკმაოდ ჩახედული ხარ ამ საქმეში. დიდი მადლობა, მივესალმები თქვენს მაყურებელს. მე მინდა აღვნიშნო თქვენი ტელევიზიის და ზოგადად მედიის ჩართულობა ამ საქმეში, იმიტომ რომ ეს გადამწყვეტი მნიშვნელობის არის. თვეების მანძილზე ჩვენ სამწუხაროდ ვერ ვახერხებდით ამ პრობლემის აქტუალიზაციას, თუმცა დადგა დრო, როდესაც პრობლემა აქტუალური და საზოგადოებისთვის საინტერესო გახდა და კიდევ ერთხელ ხაზგასასმელი ეს მომენტი. რაც შეეხება უშუალოდ ამ პროცესს, რაც ახლა მიდის, მას წინ უძღოდა 7-თვიანი, ასე ვთქვათ, დაუღალავი თავის მართლება სააგენტოს მხრიდან, რომელსაც აბარია ზოგადად ეს კულტურული მიმართულება, ზოგადად ძეგლთა დაცვის მიმართულება საქართველოში. ეს ეხება საქართველოს კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ეროვნულ სააგენტოს. ამათ დახარჯეს უბრალოდ 7 თვე თავის მართლებაში და სხვისკენ ხელის გაშვერაში. ეს პრობლემა თავშივე ნათელი იყო 7 თვის წინ და უბრალოდ რაც ახლა კეთდება, უფრო უკეთეს ხარ. თორნიკე, ახლა რა ხდება? მოდი მოუყვეთ. აი, შეხება კონკრეტულად ამ პროცესს, რაც ახლა მიმდინარეობს გელათის ეზოში. ეს არის დროებითი გადახურვის სამუშაოები. არის თუ არა ეს გარკვეული წარმატება ამ ეტაპზე, როდესაც ეს ორგანიზაცია თავდაპირველად 16%-იან დაზიანებების შესახებ ამბობდა, რაც ეხებოდა კონკრეტულად სახურავს მხოლოდ და ისინი არ აღიარებდნენ ინტერიერში ორიგინალური მხატვრობის დაზიანებებს. ეს შეიძლება ჩაითვალოს გარკვეულ წარმატებად, მაგრამ იმ ფონზე, როგორი ხარისხითაც მიმდინარეობს ახლა გელათში სამუშაოები დროებით გადახურვით, ცხადია, რომ ჩვენ რაიმე ხელშესახებ შედეგზე ასე ვერ გავალთ. რამდენადაც თუნდაც მასალა, რომელიც გამოიყენება დროებით გადახურვისათვის, ის მიდგომები ასევე არ არის სახარბიელო ნამდვილად. ეს ერთი შეხედვითაც კარგად ჩანს და თქვენს მთელ დღე იღებთ ამ ყველაფერს და მგონია, რომ პრინციპში არც არის გასაკვირი იმ ორგანიზაციის მხრიდან, რომელმაც 7 წელი დახარჯა ამ რეაბილიტაციაზე და ყველანი ერთად საზოგადოება უკვე ხედავს, რა შედეგი გვაქვს დღეს 7-წლიანი სამუშაოების შემდეგ. ანუ არ არის გასაკვირი პირადად ჩემთვის ეს ხარისხი, რომელსაც დღეს დროებით გადახურვის სამუშაოების პროცესში ვადები დავაზუსტოთ. თორნიკე, შემსრულებელ ორგანიზაციას როდემდე აქვს სააგენტოსგან მიღებული ვადა? ჩვენ ვიცით, რომ ვადა გადაიწია კიდე 25 რიცხვამდე.
ნოემბრამდე გადაწიეს ვადა, მაგრამ მე არ მგონია, პრინციპში გადახურულია მხოლოდ სახურავის პერიმეტრის ალბათ სადღაც 7-8%. და მე არ მგონია რაიმე ვადა, რომელსაც ისინი აწესებენ და პრინციპში რეაბილიტაციის მთელ პროცესში არცეთი ვადა არ ყოფილა ამ წლების მანძილზე დაცული. შესაბამისად არ ველოდებით, რომ ეს ვადაც დროებითი გადახურვისა იქნება დაცული. ხაზგასასმენია მომენტი, რომ მთელი ზაფხული ძალიან კომფორტული დრო გარე სამუშაოებისთვის იქნა გაცთენილი. და ახლაც როცა პროცესი მიმდინარეობს დროებითი გადახურვის, ჩვენ ხედავთ სულ ორ მუშას დღის მანძილზე. მე ყოველდღიურად ვიმყოფები ამ გელათის სამონასტრო კომპლექსში, რათა ყოველდღიური მონიტორინგი ვაწარმოო ამ პროცესზე და სიმართლე გითხრათ, წარმოუდგენელია ის ტემპი, რა ტემპიც აქვს ახლა სააგენტოსა და შემსრულებელ კომპანიას აღებული. ხო, ალბათ გელათთა მიმართებაში, როდესაც თანხის დაზოგვაზე არის საუბარი, აქ უკვე დიდი აცდენა და შეუსაბამობაა და ერთი კითხვაც მაქვს შენთან, თორნიკე, იქიდან გამომდინარე, რომ შენ ძალიან ხშირად ხარ ადგილზე, ვინ გინახავს ხელისუფლების წარმომადგენლებიდან და რეალურად გულშემატკივრობენ თუ არა ისინი გელათს? სააგენტოს ხელმძღვანელმა თავის არაერთ ინტერვიუში აღნიშნა, რომ სააგენტოს ორი წარმომადგენელი პირდაპირ მნიშვნელობით გადმოასახლა გელათში. თუმცა ჩვენ აქ დღეს ისინი ვერ ვნახეთ. თქვენ დღეს ვერ ნახეთ და მე არ მინახავს არცერთ დღეს ამ მონიტორინგის პროცესში. შესაბამისად წარმოუდგენელი არის უბრალოდ ჩართულა. მე ფიქრობ, რომ ამ პროცესში, რაც ახლა ჩვენ ზუგს უკან ხდება, ალბათ უნდა იყოს არა მხოლოდ სააგენტოს თანამშრომლები, მთელი ინტელექტუალური რესურსი, კულტურული და სახელმწიფო მიმართულებით, თუკი რამე არსებობს ქვეყანაში და სამწუხაროდ რას ხედავთ, თქვენ მთელი დღე იმყოფებოდით, უკვე როგორც ვიცი, მესამეთ ხართ და აკეთებთ სიუჟეტს და რეპორტაჟს. მე მგონი, რომ არ ვაჭარებებთ უვიტყვი, რომ პრინციპში ვერც ვერავის ხედავთ 2-3 მუშის გარდა, რომელიც ასრულებენ ამ სამუშაოს. გუგრილობაზე როდესაც ვსაუბრობთ, ჩვენ არ უნდა დაგავიწყდეს იკომოს საქართველო, რომლის პირდაპირი მოვალეობაც არის აღნიშნულ საკითხზე თავისი პოზიციის დაფიქსირება. ჩვენ რამდენიმე თვის მანძილზე ველოდით მან განცხადებას და როგორც იქნა იკომოს საქართველომ დაარღვია დუმილი რამდენიმე დღის წინ, თუმცა მათი განცხადებები არ არის ნამდვილად მკაფიო. ის სააგენტოს რიტორიკას მიყვება, პირდაპირ შეიძლება ვთქვათ, და თავისი მოზომილი განცხადებებით ამბობს, რომ ფერწერას, რომელიც ახლა სავალალო მდგომარეობაშია, უკვე ბევრი წელია აქვს პრობლემები. ჩვენ ახლა იკომოს საქართველოს წარმომადგენლის ინტერვიუს შეგვიძლია მოვისმინოთ. სააგენტოს შეკრებაზე გამოიკვეთა მთელი პრობლემები, გავეცანით ანგარიშებს, საიდანაც აშკარად ჩანდა 2017-2019 წლებში უკვე ჩადიოდა წყალი. მაგრამ როგორც შემდგომში გაირკვა, ეს უკვე UNESCO-ს მსოფლიო მემკვიდრეობის ცენტრის და საერთაშორისო იკომოსის შეფასებებში ფერწერა ადრეც ზიანდებოდა, ჯერ კიდევ ძველი გადახურვის დროს. ამით მე იმას მინდა გაუსვა ხაზი, რომ ფერწერა ძალიან მძიმე მდგომარეობაშია, მთელი 10 წლეულია, ხომ? და ამას დაემატა კიდე ახალი ვითარება. ამ შემთხვევაში, რაც შეეხება ახლანდელ დროებით გადახურვას, რა თქმა უნდა, ეს არ არის სრულყოფილი, მაგრამ არ არის სრულყოფილი შემდეგი განსახორციელებელი კვლევებისთვის. დროებამ კიდევ ერთი ექსკლუზიური დოკუმენტი მოიპოვა, ამჯერად იკრომის წარმომადგენლის, საერთაშორისო ექსპერტის წერილი, რომლის მიხედვითაც იკვეთება საკმაოდ მძლავრი მეთოდოლოგიური ხარვეზები, რომელსაც ჩვენ შემდეგ სიუჟეტში აუცილებლად გავშლით და დაბაყურებელს დეტალურად მოუყვებით. მანამდე კი ქართველი ექსპერტების მოსაზრებას მოусმინოთ, როგორ უნდა ყოფილიყო სინამდვილეში დროებითი გადახურვის პროექტი განხორციელებული, რომელიც მთლიანად უნდა ყოფილიყო შეფუთული, რათა უფრო თავისუფლად შეძლებოდათ გადაადგილება და კვლევა წარმომადგენლებს სააგენტოს მხრიდან. თვითონ ტაძრის ღირებულებიდან გამომდინარე არქიტექტურის, ხო, რომ თვითონ ნუსხაშია შეტანილი, სოფლიო ნუსხაშია შეტანილი, უფრო მეტი სერიოზულობაა საჭირო ძეგლთა მმართებაში და ეს გაურკვეველი არეალები, საიდანაც ჟონავს და მიემართება უშუალოდ კედელში ეს წყალი კაცმარიცის რადოზით, უნდა მოხდეს მთლიანი შეფუთვა, შემოსვა და შემდეგ უნდა მოხდეს ამ დახურულ სივრცეში უკვე ამის დამუშავება. ზამთარშივეც კი ეს ვერ მოიცდის, ეს სამუშაოები. როდესაც ექსპერტები ამბობდნენ, რომ მყარი დროებითი გადახურვა, მე წარმომედგინა, ყოველთვის წარმომედგინა, რომ გაკეთდებოდა საკმაოდ დიდი კონსტრუქცია
და იმაზე გაკეთდებოდა დროებითი გადახურვა, ანუ ექნებოდა საშუალება სპეციალისტებს, რა ვიცი, სენსორების დაყენების, შიგნით სიარულის და შესწავლის. ეს არ მოხდა. გასაგებია რომ ზვირია, მაგრამ გელათიც რო ერთია, არ არის მეორე გელათი. გასაგებია რომ ზვირია. უნდა წასულიყო ალბათ უკვე თაობა ამ ხარჯზე. როდესაც უკვე ახლოვდება ზამთარი და უხნალექიანი სეზონი, ხელისუფლებამ უფრო მეტი პასუხისმგებლობა უნდა აიღოს გელათთან დაკავშირებით, რადგან სააგენტო სწორედ მათი დაქვემდებარებული ორგანოა და ჩვენ ველოდებით მათგან უფრო მეტ აქტიურობას იმისათვის, რომ ჩვენი კულტურული მემკვიდრეობის საუკეთესო ნიმუში გადარჩეს.